კიდევ მას ხალხი რო იძახის რა, რომ ისაო ქეთიო, რატო გააკეთე ესეთი რამეო, რომ შენ პატივი ეციო, ამხელა რეიტინგში აიყვა. შენ მეხვეწებოდი ვაკო, რომ ჩამრთე, როგორც კი ხალხი შემოგაკლდებოდა, ქეთისთან გამორბოდი ცუხ-ცუხი. მაშინ 80 წლის დედაკაცი არ ვიყავი, ხო? მაშინ ახალგაზრდა გოგო ვიყავი და მეხვეწებოდი ხოლმე, რომ ჩამრთე რეიტინგში მაგრები ვართო და კარგათა ვართო და დონაციებიც მაღალი გვაქვსო და რა გამოვიდა? მთელმა საზოგადოებამ დაინახა, რომ გამომიყენე ვაკო, გამომიყენე და ბოლოს ესე გამოვიდა რა. ესე იგი მე ყველანაირი პატივისცემა, მეგობრობა, სითბო და სიყვარული გამოვიჩინე მეგობრულ დარგში. შენ კი ბოლოს დამამცირე და შენ გგონია რომ ეხლა ამით რა ქეთი შენ ბოლოში დატოვე, ქეთი მთელი საქართველო უჭერს მხარს და ყველამ გაანალიზა შენ როგორი ადამიანიც ყოფილხარ. არასანდო პიროვნება და შენ ვაფშე დონაცია არ უნდა დაგირტყას არავინ, ის კაცი ხარ. მაგრამ მე მაინც პატივისცემით გექცევი. თუმცა შენთან აღარ ჩავერთვ.